ტელეკომპანია რიონი დაინტერესდა, როგორია ადგილობრივი მოსახლეობის დამოკიდებულება ელექტრომობილების ქარხნის გახსნასთან დაკავშირებით. გამოკითხული საზოგადოების უმრავლესობა საწარმო ამოქმედებას პოზიტიურად აფასებს. ქუთაისსაც მოუტანს სიკეთეს და საქართველოსაც. საქართველოს მომავალი მშენებლობაშია. ასეთი ტექნიკა და ტექნოლოგია თუ უშველი საქართველოს. ეს აუცილებელია, უნდა აშენდეს, უნდა დასაქმდეს ხალხი. იყო წარსულ გადავხედოთ, იყო ავტოკარხანაც იყო და მრავალი ფაბრიკა იყო, ქარხნები იყო და ამიტომ ამას უნდა დაბრუნება უკან, თუ გინდათ რომ საქართველო გადარჩეს. ეს აუცილებელია, საჭიროა, კი ბატონო, გეთახმებით, მაგრამ რო იყო იმასაც მოივიწყებთ. როგორ შეიძლება ავტოკარხანა აშენოთ ქუთაისში? რო და საკოსოროს ფაბრიკა არ იყოს საქართველოში. როგორ შეიძლება ეს მითხარ ხალხო? ეს აუცილებელია. აგრარულობამ გადაარჩინა საქართველო მუდამ და მარად. ეს იცოდეთ ხალხო. უშველეთ სოფელს, განავითარეთ სოფლის მეურნეობა და გვეშველება ჩვენ, არ გვინდა ჩვენ თურქული პამიდორის მირთმევა და საავადმყოფოების აშენება. დიახ ხალხო, რო აშენება, ვინ იმუშავებს, ვინ ამუშავებს, ჩვენ რა გვამუშავებს? ჩვენ რა სამოსავალს მოგცემ საქართველოს? ეგია თავად.